გამარჯობა, დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი აუცილებლად გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 12% ზემოდან. დღეს ეხლა მე მინდა გავაკეთო ერთი ბეთლი და მერე უკვე გავაკეთო кейსების გახსნა. ხო, ამ ვიდეოს დალაიქება არხის გამოწერა არ გვავიწყდება, პრომო კოდზე კი გითხარით, რომ აღწერაში იქნება პრომო ლინკი უფრო სწორად, რომელზეც თუ გადახვალთ 12% დაგერიცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე. მოდი ეხლა ჩვენ აქ ჩავდოთ მინიმუმ 15 და მაქსიმუმ 70 დოლარის ღირებულების кейსები და ვნახოთ რა გამოგვივა. არა, ეს არ გვინდა ჯერ. ჯერ შედარებით აღმოცადე იქ რა არის? ესენი არ გვინდა. ჯერ შედარებით ისინი, ეხლა უკვე აი ესენიც შეიძლება. მინდა კიდე ეს რამდენ დოლარზე ვართ? 300 დოლარზე ავსულარ უკვე. კაი ძვირიანი გამომდის მე მგონი ხალხო. ხო. ეს მინდა და იყოს კუკრი. ვსო. 424 დოლარი. კაი ძვირიანი ბეთლი გამოგვივა. Crazy mode არ გვინდა რა თქმა უნდა. ესენი, 11 რაუნდი გვაქვს სულ. გვინდა უბრალოდ მოგება. მიდი აბა. 10-8-ს ვუგებ ამბოც. აბა რა დაგვიგდო 33 დოლარი. კაია, ცოტა იაფიანები შედარებით. აქ ერთ და იგივე დაგვიგდო. საშიში ქათამი. ესეთი кейსია. ეს უფრო ძვირი ღირს. უკვე ვაგებთ. აქაც დანა დაუბდო ამას. ძალიან ცუდია ეს. რაღაცა თუ არ, იმას უგდებს ყავს, ნუ ესე გებია უკვე ყველაფერი. ეხა აქ რა გვიშველის მე აღარ ვიცი. ძალიან გაუმართლა რა. უყარა და უყარა იმენა. სამწუხაროდ. აი აქ თუ გაგვიმართლა ეხა ძალიან და არა. რა თქმა უნდა არა. ერთი აი 200 დოლარით წავაგე 150-ით. 430, ხო. ზუსტად 150 დოლარი წავაგე. წაიღო აგერ 700 დოლარი ძმამ. გაიჯივა. წავედით ეხა ისევ ჩვენ кейსებში თუ წავალთ და მოღვაწეობას გავაგრძელებთ მანდ. ესეც არ მქონდა გადიდებული. მაგის რა, მოდი მაგის დავბრუნდეთ თუ გადიდებული არ მქონდა რა. Galactic Phase გავს ვერც არ. ჰაჰა, აქეთ არ გადახვიდე, ხო, არ გინდა იქით რა, რატომ არ გადახვიდე იქით. კაი, ეს გაგონმა არ დოპლერ ფაითი აბა. სადღაც რაღაცა უნდა დავაგდოთ, რომ ის გვქონდეს რა, ხოდი. ნახე რა, გატანდი, ანუ ეს ღირს ეს 30000 დოლარი, ნუ 1000 დოლარი. კარგი, შემდეგი кейსი, რომელიც მე მინდა რომ გავახსნა, მოდი არის Steel Samurai არ მინდა. მე მინდა, მე ვიცი რაც მინდა. ნუ, ამას სანამ არ დავაგდევინებ რაღაცებს, მე არ აქ ის არა, ექსკლუზივი არ ქონდა ამას. ვერ შემომჩნია ექსკლუზივი. ეს. აი ეს. ამის დედაც. კაი, მე კიდე ერთ დანას გავხსნი ეხა თქვენის ნებართვით. პროსტო რომელი გავხსნა ამ დანებიდან არ ვიცი. ფლიპი მე ვასწავლ ყველაზე მეტად სხვათა შორის, მაგრამ რაღაცა აღარ აგდებს ამ ბოლო დროს და რომელი, მოდი სკელეტონი გავხსნათ. ძალიან კაია სკელეტონიც. თუ დააგდო, კაი სკელეტონი, კაი ძვირიც ეღირება. ეს არ ღირს იაფი, მთლად, მაგრამ ბანძი ხარისხია. კაი, აბა მოდი. მოდი გავხსნათ აი ეს ორი ცალი. კაროჩე, ეხა რაც დაგვიხარჯა, რაც გვაქვს ფული აპგრეიდში ცოტა რაღაცა სასწაული უნდა მოვახდინოთ რა. აზრი არა აქვს სხვანაირად. აუ, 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 რამ ჩაიარა, რუბიმ ჩაიარა. აი ამან ჩაიარა ხო, 2800 დოლარმა ჩაიარა. 111 დოლარი არის მეგონი flip knife-ის ფასი, ხო? აა, 150. მოიცა არ წამით. 10 დოლარის რამე გავყიდოთ. აი ეს და გავხსნათ ეს. და ესე მოვრჩით კეისებს და გადავიდეთ, გადავინათოთ აპგრეიდში. არა, flip knife დავაგდეთ, მაგრამ რა იგივე ფასია რა. 10 დოლარით ნაკლები. კარგი. ეხლა ჩვენ თუ გინდათ რომ სასწაული მოვახდინოთ, უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ეს ყველაფერი არის 442 დოლარის და ჩვენ თუ გვინდა რომ ამ ვიდეოში გვქონდეს პროფიტი, უნდა გადავიდეთ რა თქმა უნდა 2000 დოლარზე. გადავიდეთ რა, გავხადოთ ეს 2000 დოლარი. და მაგალითად აი ეს 18 ვაიმე რა ცოტაა. მაგრამ ცდა ბედის მონახევრია. სად დავსვა ახლა მე ეს? რაღაცა მგონია რომ ნუ აი აქედან, აი აქამდე დააგდებს. აი ნახეთ, აი აქედან, აი აქამდე მგონია რომ დააგდებს, მაგრამ აი ესეთი პატარა პროცენტულობა რო გვაქვს, მოდი იყოს აქ. დავამზადოთ. დავუბრუნდეთ თვალები. მიდი რა. ძალიან ცოტა დაგვაკლდა. ძალიან ცოტა დაგვაკლდა. სამწუხაროდ. კაი, მოდი 100 დოლარიანში დავაგდებინოთ მაშინ დრაგოლორი და ეგ იქნება რა. დრაგოლორი რო დავაგდოთ, მორჩა. 7800 დოლარი. ეს რა არის? ნეონაირი. 7 დოლარი. წავიდეთ upgrade-ში 10x და ეგრევე გავუშვით. ესეც ვერ დავაგდეთ. და ეს დაგემშვიდობებით, მოკლედ ეს იყო და ეს ჩვენი Skin Club-ის ვიდეო. სამწუხაროდ პროფიტში ვერ გავედით, მაგრამ ყველამ კარგად იცით, რეებით შემიძლია ამ საიტზე, ასე რომ მივხედავ. ცოტა დრო მჭირდება უბრალოდ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. აღწერილში შენივრთ ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგეწყოთ 12% ზემოდან. აბა თქვენ იცით, პაკა.